Demokratiuli da samokhalako ghirebulebebi Moskovis zegavlena amerikul politikasa da postsabchota sivtseze. Sabchouri azrovneba da mentaliteti Rusetshi es temebi ganikhileboda tsentraluri da aghmosavlet Evropis koalitsiis egidit Washingtonshi organizabul konferentsiaze. Didi Rusetshi da patara sakartvelo. Ramdenad cheinishneba rusuli gavlena postrevolutsiur sakartveloshi. Am kitkvaze ekspertebs erti pasukhi aqt. Საქართველოდან სულ ახლახან დაუბრუნდი სადაც ბევრი რუსული ინვესტიცია, ვნეშეკონომ ბანკის ბილაინისა თუ სხვა რუსული აქტივების სახით. Ყოველივე ეს ჩემს გაოცებას იწვევს. როგორ შეიძლება მხოლოდ ერთი მხრიდან იყოს ეკონომიკური თანამშრომლობა ნორმალური და მეორე მხრიდან არა? რატომ არ ხდება ბორჯომის ან ქართული ღვინის ექსპორტი რუსეთში? რატომ არაა თანასწორუფლებიანი ეკონომიკური გარემო? რუსეთის საქართველოს დასჭირი ბავშვი დაქცევა. Washingtonში გამართული კონფერენციის მთავარი იდეა ექსპერტების დონეზე იმ საშუალებების ძიება იყო, რამაც ორ სახელმწიფოს შორის დიალოგს უნდა შეუწყოს ხელი. ძალიან მაშფოთებს, როდესაც რუსეთში დახურულ კარს მიღმა თუ ფორმალურ შეხვედრებზე საქართველოს დამოუკიდებლობის საკითხს უპერსპექტივოდ მიიჩნევენ და იმ საუკუნეში დაბრუნებას უწინასწარმეტყველებენ, როდესაც საქართველოს მხოლოდ რუსეთის თანადგომის იმედი ჰქონდა. ამგვარი დამოუკიდებლობა სხვა თუ არაფერი დანაშაულია. რუსეთს ავიწყდება, რომ საქართველო 1918-1921 წლებში დამოუკიდებელი ქვეყანა იყო, რომელიც რუსულმა არმიამ ხელყო. ურთიერთობები მოსკოვთან ამერიკაში ისევ აქტუალურ თემად რჩება.